ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ საქართველოს სამინისტროებში პერსონალურ მონაცემთა ფაილური სისტემის დანერგვის მონიტორინგის შედეგები წარმოადგინა. კვლევაზე მუშაობის პროცესში ასოციაციამ საქართველოს ყველა სამინისტროს მიმართა და გამოითხოვა ინფორმაცია პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად, არსებობდა თუ არა პერსონალურ მონაცემთა ფაილური სისტემა და ფაილურ სისტემათა კატალოგი. კვლევის შედეგად პრობლემური საკითხებიც გამოვლინდა. სამინისტროთა ძალიან დიდ უმრავლესობაში არ არსებობს მერესწებული ფაილური სისტემა, რომელიც ეხება პერსონალურ მონაცემთა აღრიცხვას და ანუ სამინისტროები დღემდე არ ასრულებენ ამ ვალდებულებას, რომელიც მათ კანონმდებლობით ეკისრებათ. კანონმდებლობით გათვალისწინებულ ვალდებულებებს თითქმის სამინისტროების 80% არ ასრულებს, რაც თავისთავად პრობლემაა, თუმცა არის ისიც, რომ კანონი ახალია და მას ჭირდება დრო, ჭირდება მის იმპლემენტაციას და ჩვენ ვიმედოვნებთ იმას, რომ ძალიან მალე დაინიშნება პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორი, რომელიც დაეხმარება ერთის მხრივ საჯარო სამსახურს ამ რეფორმაში, ხოლო მეორეს მხრივ განახორციელებს მათზე კონტროლს.